საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოსთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი უცვლელი დატოვა 3.9%. ეს არის უახლესი მაჩვენებელი, რომელიც სხვა მსგავსი ორგანიზაციების პროგნოზებთან შედარებით, მიგივე EBRD, მსოფლიო ბანკი ყველაზე დაბალია. ანალიტიკის ჟურნალისტთან ნინო კვინტრაძესთან ერთად უნდა განხილოთ დეტალები ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გამარჯობა და გისმენთ. ელენე, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ პროგნოზირებული 3.5%-იანი ეკონომიკური ზრდა ჩამორჩება როგორც მთავრობის პროგნოზირებულ 4%-ს, ასევე როგორც შენახსენე, სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზებსაც, რომლებიც უმეტესად 4%-ის ფარგლებშია. აღსანიშნავია, რომ გლობალურად IMF-მა მსოფლიოში მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3.5%-მდე გაზარდა. ზრდის მთავარ მამოძრავებელ ძალად კი სავალუტო ფონდის მუდმივი მოქმედი წარმომადგენელი საქართველოში ინვესტიციებს ასახელებს. ფრანსუა პეშოს თქმით, როგორც უცხოური, ასევე შიდა ინვესტიციები იქნება მიმდინარე წელს ეკონომიკის მთავარი კონტრიბუტორი საქართველოში. ჩვენ მსოფლიოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გავზარდეთ. საქართველოს და მსოფლიოს სხვა ქვეყნებაც ამ ზრდის უპირატესობა უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ გაზარდოს კონკურენტუნარიანობა და პროდუქტიულობა. ზრდის მთავარი მამოძრავებელი არის ინვესტიციები, როგორც კერძო, ასევე საჯარო, ასევე შიდა მოხმარება, რომელიც იზრდება, თუმცა უმეტესად საქართველოში ეკონომიკური ზრდის მამოძრავებელი ინვესტიციები იქნება. 2017 წლის პირველ კვარტალში ექსპორტის მაჩვენებელი საკმაოდ დადებითი იყო, ფულადი გადმორიცხვები სწრაფად გაიზარდა, ასევე ტურისტების შემოსვლაც სწრაფად იზრდება. ამჯერად ქვეყნებს კონკურენტუნარიანობის და პროდუქტიულობის გაზრდას ვურჩევთ. სავალუტო ფონდის მსგავსად ჩვენი პროგნოზი EBRD-ის ყოველწლიურ შეხვედრაზე წარმოვადგინეთ. EBRD 2017 წელს საქართველოში 3.9%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. მომავალ წელს კი 4.2%-ს. ის განსხვავდება სხვა საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზებისგან. ჩვენ მეტად კონსერვატიულები ვართ. პროგნოზი კონსერვატიულია იმ გარემოსთანაც, რასაც ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ მეტ ტურიზმს, მეტ უცხოურ ინვესტიციას, ასევე კურსის სტაბილიზაციას. ეს ყველა მაჩვენებელი პოზიტიური მოლოდინების საშუალებას გვაძლევს. ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ფაქტორი, რომელსაც მუდამ აკვირდება საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ფისკალური პოლიტიკაა. ამჯერადაც კითხვაზე თუ რა არის მთავარი გამოწვევა მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკისთვის, ფრანსუა პეშო ამბობს, რომ ეს ფისკალური რისკების შემცირებაა. ჩვენ გვახსოვს, რომ ფისკალური რისკების შესამცირებლად, კერძოდ საბიუჯეტო დეფიციტის დასაწევად სავალუტო ფონდის რეკომენდაციით, მთავრობამ წლის ბოლოს უკვე გაზარდა გადასახადები სხვადასხვა პროდუქტებზე და სწორედ ამით დაკომპენსირდა მოგების გადასახადით მიღებული საბიუჯეტო დანაკლისი. ამჯერად ფრანსუა პეშო ფისკალური რისკების სხვა წყაროებსაც ასახელებს გარდა ბიუჯეტისა. პირველ რიგში ფისკალურ რისკად სახელდება სავალუტო ფონდის მიერ ეგრეთ წოდებული PPP პროექტები. ფრანსუა პეშო ხაზს უსვამს, რომ მთავრობას უნდა ჰქონდეს სახელმწიფო თუ როდის და რამდენად უნდა აზღვევდეს კერძო სექტორის რისკებს სხვადასხვა პროექტებში. ამით ხსნის სავალუტო ფონდი თავის ბოლო პროგრამის მიმოხილვაში აუცილებლად ჩასადებ პუნქტს PPP პროექტების კანონმდებლობაში მოქცევის კუთხითაც. 2014 წლის შემდეგ სახელმწიფო ვალის ზრდას ვაკვირდებით. საქართველოში ის მთლიანი შიდა პროდუქტიც 45%-მდე გაიზარდა. ჩვენ ვზრუნავთ ფისკალურ კონსოლიდაციაზე და ფისკალური რისკის შემცირებაზე. ეს ნიშნავს საბიუჯეტო დეფიციტის დროდადრო შემცირებას. ფისკალური რისკების შემცირებაში მოიაზრება ეგრეთ წოდებული PPP პროექტებიც. ფისკალური რისკის ერთ-ერთი წყარო სწორედ PPP პროექტებია. ამიტომ არის საჭირო სახელმწიფო შემუშავება მსგავს პროექტებზე. მთავრობამ უნდა იცოდეს, როდის და რატომ უნდა გაიზარდოს კერძო სექტორის რისკი, ასევე როგორ დათვალოს ეს რისკი. ფისკალური რისკის მესამე გამომწვევ წყაროდ კი სავალუტო ფონდის საპარტნიორო ფონდს ასახელებს. ფრანსუა პეშო ამბობს, რომ სწორედ ამიტომ მოითხოვა IMF-მა საპარტნიორო ფონდის სესხებზე გარკვეული ჭერის დაწესება და ამიტომ მოსთხოვა მთავრობას თავის ბოლო პროგრამით საპარტნიორო ფონდის ფინანსებზე მეტი ყურადღების გამოჩენა. ჩვენ გვახსოვს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის პასუხით, როდესაც დავით საგანელიძემ განაცხადა, რომ სავალუტო ფონდი ყოველწლიურად უთმობს თითო აბზატს საკუთარ მიმოხილვაში საპარტნიორო ფონდს. მაგრამ თუ კი გავითვალისწინებთ, რომ ბოლო პროგრამის დასამტკიცებლად დასახელებული თითქმის ყველა რეკომენდაცია დაწყებული გადასახადების ზრდით დამთავრებული, ეგრეთ წოდებული დროებითი მორატორიუმით PPP პროექტებზე მთავრობამ ზედმიწევნით შეასრულა, საკითხავია შეეზღუდება ან შეუმცირდება თუ არა საპარტნიორო ფონდს სხვადასხვა პროექტებში მსხვილი დაფინანსებით შესვლა. სავალუტო ფონდი როგორც სტრუქტურა, რომელიც გარკვეულად მონიტორინგის ქვეშ ამყოფებს საქართველოს მთლიან ბიუჯეტს, ასევე ჩვეულებრივი მოვლენაა და სავალუტო ფონდი არა ამ ნაწილში რა თქმა უნდა არა, უბრალოდ სავალუტო ფონდი ყოველთვის უყურებს იმ ზღვარს, სადაც შეიძლება სახელმწიფომ აიღოს კრედიტები. სავალუტო ფონდი ყოველწლიურად თავის
საკმაოდ დიდ დასკვნაში ერთ აბზაცს საპარტნიორო ფონდს უძღვნის ხოლმე და საპარტნიორო ფონდის შესაძლოა დავინახოთ როგორც ფისკალური რისკის ერთ-ერთი წყარო, ამიტომ სურს მისი ლიმიტირება. მას შეუძლია სესხის გაცემა, ამავდროულად კი საჯარო კომპანია. მთავრობა მსოფლიო ბანკთან და სავალუტო ფონდთან კონსულტაციით განახორციელებს ფისკალური რისკების შემცირებას, რომელიც უკავშირდება ენერგეტიკულ პროექტებს. ნინო, გუშინ მე და შენ ერთად ვესწრებოდით ეკონომიკური ზრდის განახლებული პროგნოზის პრეზენტაციას. დამეთანხმები ალბათ, რომ მთავრობას, კერძო სექტორსა და სავალუტო ფონდს შორის ყველაზე დიდი დისკუსია კონსტიტუციიდან 94 მუხლის ეგრეთ წოდებული ლიბერტი აქტის ამოღებას შეეხო. არჩილ გაჩეჩილაძემ ფრანსუა პეშოს შეახსენა, რომ ლიბერტი აქტის გაუქმების იდეის ინიციატორი და მხარდამჭერი IMF-იც იყო და მისგან ამ ინიციატივის არგუმენტირებული დასაბუთებაც მოითხოვა, თუმცა პასუხი კმაყოფილი არ დარჩა. ელენე, მთავრობის პოზიციაც ამ საკითხზე არაერთხელ გაჟღერებულა, აღმასრულებელი ხელისუფლება არ აპირებს ქვეყანაში გადასახადების გაზრდას და არც ამ კუთხით ახალი ჩანაწერის გაჩენას კონსტიტუციაში. თუმცა სავალუტო ფონდი მიიჩნევს, რომ ნებისმიერი სახით თუ კი მთავრობას შესაძლებლობა ექნება, რომ გადასახადების სტრუქტურა შეცვალოს, რეფერენდუმის გარეშე ეს მისთვის იქნებოდა როგორც მოსახერხებელი, ასევე სარგებლის მომტანიც. ჩვენ ვხედავთ მეტმოქნილობას და სარგებელს არა იმაში, რომ გადასახადების ზრდის შესაძლებლობა იყოს, არამედ იმაში, რომ შესაძლებელი იყოს შეიცვალოს გადასახადების სტრუქტურა. გადასახადების შესაძლებლობა დროთა განმავლობაში შეიცვალოს ეკონომიკის სტრუქტურიდან გამომდინარე. ამიტომ გადასახადების შეცვლის შესაძლებლობა მეტად სასარგებლო და მოსახერხებელი იქნებოდა. თუმცა საბოლოოდ ეს საქართველოს მოსახლეობის გადასაწყვეტია. ზოგადად გადასახადების ზრდასთან დაკავშირებით არანაირი ღონისძიება არ იგეგმება. ჩვენ 2017 წლის ბიუჯეტი გავატარეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფისკალური რეფორმა, რომელშიც ასახულია ყველა ის პრიორიტეტი, ყველა ის ღონისძიებები, რომელიც მთავრობას დაგეგმილი აქვს, ან მთავრობა არანაირ ესე ვთქვათ ღონისძიებას არ გეგმავს. რაც შეეხება ფონდის სხვა რეკომენდაციებს, სავალუტო ფონდი კვლავ მიიჩნევს, რომ ქვეყანაში კრიტიკულად მნიშვნელოვანია სხვადასხვა სტრუქტურული რეფორმების გატარება. მათ შორის საქართველოს იმ ქვეყნების რიგებშია მოხვედრილი, სადაც IMF-ის სამუშაო ძალის, ტექნოლოგიებისა და ინოვაციების კუთხით რეფორმების გატარებას ემხრობა. ელენე. ეს იყო ნინო კვინტრაძე, საერთაშორისო სავალუტო ფონდის განახლებული პროგნოზის პრეზენტაცია მოექცა ანალიტიკის ფოკუსში. მადლობა ნინოს. და სტუდიაში ჩემთან ერთად უკვე არის ლექსო ალექსიშვილი. მასთან ერთად განვიხილავთ, რას ნიშნავს ის ფაქტი, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა უცვლელი დატოვა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, მაშინ როცა გიაცაუბრობთ საქართველოს თითქმის ყველა სავაჭრო პარტნიორთან მიმართებით დადებით ტენდენციებზე და რეგიონის ისევე როგორც გლობალურ პროგნოზს ზრდის. ლექსო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა. რა ხდება დადგა შიდა ფაქტორების განხილვის დრო, იმიტომ რომ გარე ფაქტორებთან მიმართებით აშკარად დადებით ტენდენციებზე საუბრობს სავალუტო ფონდი, თუმცა საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკური ზრდის პროგნოზს უცვლელს ტოვებს. რა ხდება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თუ კი შევხედავთ ჩვენ ანალიზს, რომელიც წარმოადგინა სავალუტო ფონდმა, მე ვფიქრობ ძალიან მკაფიოა შემდეგი ის, რომ საგარეო ვითარება საქართველოს გარშემო მეტნაკლებად იცვლება, ეს კიდევ არ გვაძლევს საფუძველს იმისას, რომ ვთქვათ, რომ კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი, როგორც არის მაგალითად აზერბაიჯანი, მაინც რეცესიაშია, ხო, მიმდინარე წელი ექნება დაახლოებით -1% მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელში, ან შემცირება ექნება ეკონომიკაში. თუ ჩვენ შევადარებთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, საქართველოს მდგომარეობას ვერ შევაფასებთ როგორც ცუდს, ნამდვილად, პირიქით, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მიმდინარე წელი საქართველოსთვის იქნება ნორმალური ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ რომ 3.5%-იანი ზრდა დაფიქსირდება ეკონომიკაში. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ საქართველოს ეკონომიკა, საქართველოს მოსახლეობა იგრძნოს ეკონომიკური ეფექტები და გაიზარდოს დასაქმების მაჩვენებელი, მოხდეს მისი გამდიდრებაც მთლიანობაში, ბუნებრივია ჩვენ 3.5%-იანი ზრდა ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნება დამაკმაყოფილებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება გრძელვადიან პერიოდში მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება მე უკვე მოსახლეობის და მოქალაქეების კეთილდღეობას. ნინო კვინტრაძის ჩართვაში ჩვენ მოვისმინეთ ფრანსუა პეშოს განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ინვესტიციები იქნება საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკის ზრდის მთავარი მამოძრავებელი და იმისთვის, რომ 3.5%-იან ზრდას
მივახციოთ, როგორც ამას საერთაშორისო სავალუტო ფონდი ვარაუდობს, ქვეყანაში უნდა შემოვიდეს დიდი რაოდენობით ინვესტიციები. მოდით ახლა შევხედოთ ამ კუთხით იმ დაგეგმილ რეფორმებს, რომლებსაც მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდიც მხარს უჭერს. მე ვგულისხმობ იმ რეფორმებზე, რომლებსაც ყველაზე ხშირად საუბრობს, მათ შორის მთავრობაც, ეს არის კაპიტალის ბაზრის განვითარება, ეს არის საპენსიო რეფორმა, ეს არის დეპოზიტების დაზღვევა. საპენსიო რეფორმა, დეპოზიტების დაზღვევა ყველაზე ხშირად გვესმის დამეთანხმებით ალბათ ბოლო პერიოდის განმავლობაში. თუ ჩვენი ამოსავალი არის სწრაფი და მაღალი ეკონომიკური ზრდა, როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ იმ რეფორმებს, რომლებიც ცალსახად ზრდის წნეხს კერძო სექტორზე? რა თქმა უნდა, სულად ვიზიარებ თქვენს პათოსს და მოსაზრებებს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მოდით ჯერ ის გავაანალიზოთ, რამ შეუწყო ხელი, თუნდაც ის, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით დღეს საქართველოს ეკონომიკა მეტნაკლებად არის უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე სხვები. პირველ რიგში ეს ეხება იმას, რომ ჩვენთან ერთი რომ ბიზნეს გარემო არის გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე ეს არის მეზობელ ქვეყნებში, ეს უნდა ვაღიარო და ავსახოთ ყველა ვარიანტში, ეს ცალსახად ასე არის. მდგომარეობა ეკონომიკური რეგულაციების თვალსაზრისით საქართველოში არის გაცილებით უკეთ ვიდრე რეგიონში. მეორე ეს არის ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული მოქნილი სავალუტო რეჟიმები, რომელიც ბუნებრივია რეჟიმი, რომელმაც თავისთავად ხელი შეუწყო იმას, რომ ჩვენთან არსებული გლობალურად არსებული რეცესიური პროცესები საქართველოში გაცილებით უფრო სწრაფად და ეფექტურად დაიძლია და ეს ფაქტია და ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არის ძალიან დადებითი მოვლენა. ის ასევე რომ რეგულაციებთან ერთად საქართველოში საგადასახადო წნეხი და საგადასახადო გარემო მეტნაკლებად არის უკეთესი თუ ჩვენ ამ შემთხვევაში გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ადმინისტრირებაში არსებული პრობლემები ნელ-ნელა დაძლევის მიმართულებით კი არსებობს კიდევ პრობლემები, რა თქმა უნდა და ეს აუცილებლად უნდა დაიძლოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენთან ინვესტიციების შემოსვლაზე საუბარი არ იქნება, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ეკონომიკური საგადასახადო პოლიტიკის თვალსაზრისით მდგომარეობა არის ცალსახად კარგი, იმიტომ რომ იმ გადაწყვეტილებებმა, რომელიც იქნა მიღებული მათ შორის მოგების გადასახადის სახით, მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი სასურველი გარემოს შექმნას ბიზნესისთვის. და ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია და პლუს ასევე ამას ემატება მთავრობის მიერ აბსოლუტურად სწორად განხორციელებული პოლიტიკა, რომელიც ეხება საგარეო ეკონომიკურ პოლიტიკას, ეხება თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებს, ამ შემთხვევაში როგორც ევროპასთან, ისე ეხლა უკვე ჩინეთთან და მე იმედი მაქვს, რომ გაჟღერებული ტენდენციის შესახებ, რომ ეს პროცესი გაგრძელდება, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ამერიკას მივარდეთ, უამრავი სხვა ქვეყანა, რომელიც წარმოგვიდგენია ჩვენი წარმოდგენით, რომ არის განვითარებადი ქვეყანა, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც კი ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ისინი მათთან ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება შევძლოთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიდეთ დიდ ბაზრებზე. საქართველო არის პატარა ქვეყანა და პატარა ქვეყანას აუცილებლად ჭირდება დიდი სივრცეები, დიდი ბაზარი იმისთვის, რომ ეკონომიკა განავითაროს და შესაბამისად მომხიბლავი საინვესტიციო გარემო შექმნას. ეს არის აუცილებელი. ამიტომ ამ კუთხით თუ ჩვენ შევხედავთ, პოზიტიური პროცესები მიდის წასახად. მაგრამ მაინც არ პასუხობთ ჩემ კითხვას. მაგრამ ეხლა გადავალთ თქვენ კითხვაზე, იმიტომ რომ ბუნებრივია ჩვენ შეიძლება გქონდეს თავისუფალი ბაზარი და დიდი სივრცეები, ამ შემთხვევაში ჩინეთის, ევროპის, ან ინდოეთის, ან სხვა ასეთი ქვეყნების სახით, მაგრამ რა უნდა გავიტანოთ ამ ბაზარზე? ცალსახად დგება შეკითხვა და ბუნებრივია თუ ამ შეკითხვას უნდა უპასუხოთ, დგება საკითხი, რომ საქართველოში უნდა იყოს კონკურენტუნარიანი გარემო იმისთვის, რომ ვაწარმოოთ ისეთი ტიპის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ გარეთ გავიტანთ. შეიძლება ეს იყოს პროდუქტი, შეიძლება ეს იყოს სერვისი, ამას საბოლოო ჯამში ბაზარი თვითონ დაადგენს, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენთან უნდა გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა. ამისთვის დიდი ეს არ ჭირდება ამას, რა ქვია, ეკონომისტობა და დიდი ცოდნები, რომ ინვესტიცია არის ერთადერთი გამოსავალი. ინვესტიცია და საინვესტიციო გარემო არის ერთადერთი აუცილებელი პირობა ამისთვის. რა უშლის ხელს დღეს საქართველოში ინვესტიციების უფრო მნიშვნელოვნად შემოსვლას? ეს გახლავთ როგორც სტრუქტურული საკითხები, მათ შორის მაგალითად ინსტიტუციონალური თემატიკა, როგორც ეხება მათ შორის მაგალითად ისეც, როგორც არის სასამართლო სისტემა. თუ საქართველოში სასამართლო სისტემა, კომერციული არბიტრაჟი არ იქნება მაღალ დონეზე აყვანილი და არ იქნება შიში იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაც უცხოელან ადგილობრივ ინვესტორს დაჩაგრავს, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ აქვს გავლენა სასამართლოზე, ბუნებრივია საქართველოში ვერ იქნება საინვესტიციო გარემო კარგი. მცირე რეპლიკის სახით მინდა უბრალოდ ვთქვა და შემისწორეთ თუ თქვენ სხვა შთაბეჭდილება გრჩებათ, რომ მაგალითად თქვენ ახსენეთ, რომ საგადასახადო კუთხით, ესე ვთქვათ, კარგი მდგომარეობა გვაქვს, ხო? ამას რეიტინგებიც აჩვენებს, საკმაოდ კარგი პოზიციები გვაქვს საერთაშორისო რეიტინგებშიც. მეორე მხრივ პრობლემა არის სასამართლო რეფორმა, რომელზეც უკვე ღიად საუბრობს კერძო სექტორი, რომელიც აქამდე ასე ღიად ნამდვილად არ საუბრობდა ამ პრობლემებზე, ხო? თუმცა საერთაშორისო სავალუტო ფონდის, ესე ვთქვათ, ანგარიშებში სასამართლო სისტემაზე ან სასამართლო სისტემის რეფორმირებასთან
დაკავშირებით, ან დაუშვათ იგივე დავების მოგვარებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მკვეთრი, ასე ვთქვათ, განცხადებები და ჩანაწერები მე პირადად არ მახსენდება. თქვენ როგორ არის სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი და ნებისმიერ საერთაშორისო ორგანიზაცია ეს არ არის ესეთი ტიპის ორგანიზაციები, რომლებიც ურმოკრუით მიღებულ ინფორმაციას თავის კვლევაში ჩადებს. გამორიცხულია. მას უნდა კონდეს აუცილებლად გარკვეული კვლევა ჩატარებული და ამ კვლევაზე დაყრდნობით შესაბამისად ასახოს ეს თავის მოხსენებებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა რომ ველოდეთ რომ აი რატო არ იქნა ეს ასახული ახლა დღევანდელ რეპორტში მოხსენებაში ეს არ იქნებოდა ობიექტური ჩემის აზრით. ბუნებრივია თუ კი მნიშვნელოვნად შევხედე ხო ფაქტი არის რომ ბიზნეს გარემო და სამეწარმეო გარემო და ბიზნეს ასოციაციები ამ საკითხებთან დაკავშირებით უფრო და უფრო მეტად ახსენებენ ამ პრობლემას. აქ არის ორი ტიპის პრობლემა. ერთი არის გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღება, რომელიც ძალიან გაუგებარი ხასიათის და შინაარსის არის და ესეთი ჩვენ ვიცით ბევრი. მეორე ეს გახლავთ გადაწყვეტილებების არ მიღება საერთოდ. შეფერხება, რა თქმა უნდა, რომელიც ჭიანურდება, შეფერხებულია და შესაბამისად ამ საკითხთან დაკავშირებით ეს მოგვარებას მოითხოვს. ეხლა ინსტიტუციონალურად უნდა შევხედოთ ამ საკითხს. ხო, შეუძლებელია ჩვენ რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაზე, კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე დავიწყოთ მხოლოდ დავა. ჩვენ უნდა შევხედოთ სისტემურად ამ საკითხის მოგვარებას და სისტემურად რო ეს საკითხი მოგვარებას საჭიროებს, აქ დიდი საკამათო არაფერი არ არის. ამიტომ ეხლა როგორ მოვაგვაროთ ეს და ამავე დროს უნდა გაითვალისწინოთ ისიც რომ ჩვენ თუნდაც ეს მოვაგვაროთ თავისთავად არ გამოიწვევს მყისიერად ინვესტორების მხრიდან ნდობის აღდგენას, იმიტომ რომ ამას დაჭირდება რამდენიმე წელი, შეიძლება ათეული წელი იმისთვის რომ ნდობა აღდგეს სამართლო სისტემის მიმართ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ისეთი მექანიზმების შემოტანაზე ამ სივრცეში, მათ შორის დაკავშირებას საერთაშორისო საარბიტრაჟო ან სასამართლო სისტემებთან და რაღაცა ფორმით ურთიერთთანამშრომლობას, რომ ნდობამ მნიშვნელოვნად გაუსწროს, მხოლოდ არ იყოს მხოლოდ იმას დამოკიდებული, როდის დაიჯერებენ რომ ჩვენ შევცვალეთ გარემო. ჯერ ერთი რომ უნდა შევცვალოთ და მერე დაიჯერონ, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გვინდა სწრაფი ზრდა, სწრაფად ინვესტიციების მობილიზება, სწრაფად მეტი აქტივობის და დინამიკის შემოტანა ეკონომიკაში, ეს საკითხი რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოგვარდეს. თუმცა თქვენ პირდაპირ მაინც არ უპასუხეთ ჩემ შეკითხვას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. იცოდით რომ მოგიბრუნდებოდით ისე გაგიგიმათ. ხო, გჭირდება თუ არა, არის თუ არა ეს ინსტიტუციონალური და მე მესმის რომ ჩვენ აღებული გვაქვს გარკვეული ვალდებულებები, მათ შორის იგივე ევროკავშირთან, რომელიც გულისხმობს, ასე ვთქვათ, ჩვენი ეკონომიკური სისტემის გარკვეულ გადაწყობას, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი დრო იმისთვის, რომ ეს გავაკეთოთ. რამდენად ახლა არის სწორი დრო, რომ ვიჩქაროთ და ამაზე ვისაუბროთ და ამაზე გადავიტანოთ ყურადღება. აბსოლუტურად. პირველი საკითხი, არაფერ კავშირში არ არის ევროკავშირი. არაფერ კავშირში, არც ერთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ევროკავშირი როგორც ესეთი არაფერ კავშირში არ არის. რეგულაციების თემა, ეს არის საქართველოს გადაწყვეტილება, ეს არის საქართველოს გადაწყვეტილება, საქართველოს მოსახლეობის და მთავრობის გადაწყვეტილება. არანაირი კავშირი საგადასახადო თემატიკასთან, არანაირი კავშირი მაგალითად კონსტიტუციის 94 მუხლთან, არანაირი კავშირი საპენსიო რეფორმასთან, არაფერი ამასთან ევროკავშირის არანაირი საერთო როგორც ესეთი არ აქვს. ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად მივიღოთ გადაწყვეტილებები, მთავარია ეს გადაწყვეტილებები იყოს სწორი გადაწყვეტილებები და უპასუხოს მთავარ ამოცანას. ეს უნდა იყოს სწრაფი ეკონომიკური ზრდა, მაღალი, გრძელვადიანი მდგრადი ეკონომიკური ზრდა. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, მათ შორის ისეც როგორც არის საპენსიო რეფორმა, იმ მოდელით, რომელიც შემოთავაზებული იყო, ეს საპენსიო რეფორმა ცუდი ეფექტის გარდა სხვა ეფექტს არ მოგცემს. რა არის ეს ცუდი ეფექტები? პირველი ეფექტი ეს იქნება, რომ ის ვერ დაფარავს საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს. იქნება ძალიან მცირე ნაწილზე და ამ მცირე ნაწილზეც ის ვერ მოგცემს იმ შედეგს, რა შედეგსაც ზოგადად უპირდებით. ანუ ჩვენ როდესაც ვპირდებით, რომ ის მოგცემს ღირსეულ პენსიას, ღირსეულ პენსიას გააჩნია რას ვეძახით, მაგრამ ეს ღირსეული პენსია ვერ იქნება ის პენსია, რომელიცაც მოსახლეობის მხოლოდ ის მცირე ნაწილი, რომელიც დაკმაყოფილდება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვერ დაფარავს ეს საპენსიო რეფორმა მოსახლეობის დიდ ნაწილს, დაფარავს მხოლოდ შეზღუდულ რაოდენობას, იმიტომ რომ შემოსავლები არ გვაქვს. ჩვენ ეს რეფორმა ითვალისწინებს იმას, რომ 6%-იანი შენატანი გაკეთდეს ყოველთვიურად და 6%-იანი შენატანს, რომელიც დაგროვდება რაღაცა პერიოდის განმავლობაში, დაერიცხება რაღაც სარგებელი, რომელიც უკვე საპენსიო ასაკში დაურიგდება უკან მოსახლეობას. ეს ვერ იქნება იმდენად მაღალი, რომ დავარქვათ ღირსეულს. ეს ერთი. მეორეც ძალიან რთული საკითხია ეს პენსიების თემა, შემიძლია ცალკე თუ გინდათ ამაზე აუცილებლად გავაკეთოთ. ცალკე მე დღეს უბრალოდ მეორე საკითხი რაც არის, ანუ
თემა ის არის, რომ ჩვენ პირდებით მოსახლეობას ისეთ რამეს, რომელიც ვერ შესრულდება და ეს გამოიწვევს კიდევ უფრო მეტად ნდობის დაკარგვას მოსახლეობასა და მთავრობის მიმართ, რაც არც ერთ შემთხვევაში არ არის კარგი, ეს ერთი საკითხი და მეორე საკითხი იქნება ის, რომ ეს გამოიწვევს ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო მეტად გაუარესებას, იმიტომ რომ ავტომატურად ჩვენ მივიყვანთ ბიზნესს ამ შემთხვევაში იურიდიულ პირსა, დამქირავებელსა და დაქირავებულს შორის კონფლიქტამდე, იმიტომ რომ ბუნებრივია გამოიწვევს ეს სხვადასხვა ტიპის გაუგებროს და ჯერ მისი ადმინისტრება იქნება ძალიან რთული, რაც არაფერში არ გვჭირდება. ანუ თვისობრივად ეს ფაქტი, რომელიც შედეგს ვერ გამოიღებს ნეგატიურ ეფექტს, რომელსაც არანაირი აზრი არ აქვს. დეპოზიტების დაზღვევაზეც მითხარით, მოკლედ. დეპოზიტების დაზღვევის თემა მე არ ვიცი რა მდგომარეობაშია ამ წუთას, მე მგონი მიიღო უკვე პარლამენტმა, როგორც მახსოვს ეს გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მე ადრე მიმაჩნდა, რომ ეს არ არის კარგი გადაწყვეტილება, არაფერში არ გვჭირდება ასევე ეს დეპოზიტების დაზღვევა, თავისი შინაარსით, იმიტომ რომ საბანკო ზედამხედველობას ახორციელებს ეროვნული ბანკი და ახორციელებს ამას კარგად. ის რომ დეპოზიტების დაზღვევის მექანიზმს შემოვიტანთ გარდა არსებული მდგომარეობის გართულებისა, ის ვერ მიიღებს ვერანაირად დადებით ეფექტს, ანუ გარდა იმისა, რომ ის გააძვირებს ფინანსურ რესურსებს, ის ვერანაირად ვერ მიიღებს იმ შედეგს, რა შედეგს თუ რომელიმე ღმერთმა დაგვიფაროს, რაიმე სახის პრობლემა მოხდა და რომელიმე ბანკს საფრთხე შეექმნა, ჩვენ აქ დეპოზიტების დაზღვევის მექანიზმით ამ საფრთხეს ვერ მოვაგვარებთ, გამორიცხული. მესმის და ცოტა დრო გრჩება სამწუხაროდ, თქვენთან საუბარი ყოველთვის საინტერესოა, კონსტიტუციის 94 მუხლი ეს იყო ძალიან დიდი დისკუსიის საგანი იმ პრეზენტაციაზე, რომელიც ფრანსუა პეშომ წარმოადგინა გუშინ ქუთიარდ მარიოტში. თქვენი პოზიცია როგორია და ისევ ინვესტიციების თემას რომ დავუბრუნდეთ, უფრო მეტად იცავს თუ არა კონსტიტუციაში ჩანაწერის ეს მუხლი ინვესტორებს და უფრო მეტად აჩენს თუ არა ნდობას ქვეყნის მიმართ და იმ კურსის სტაბილურობის მიმართ, რაზეც საუბრობთ, რომ ხშირ შემთხვევაში აუცილებელია ინვესტორების. პირველი მოკლედ რომ უპასუხო და მარტივად თქვენ შეკითხვას, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება ინვესტორებისთვის არის მაჩვენებელი იმისა, რომ როგორც მინიმუმ საქართველოს გააჩნია რაღაცა ინსტრუმენტი, რაღაცა ბერკეტი, რომ მან მყისიერ სწრაფად რაღაც მოუვიდა თავში და უცებ მთავრობამ ვერ შეცვალოს გადასახადების მოცულობა. რაც არის მნიშვნელოვანი გარანტი, რომ ისეთი ტიპის რისკი, როგორც დაკავშირებული არის გადასახადებთან, არ ექნება ამ რომელიმე კონკრეტული ბიზნესის ოპერაციის განხორციელებას. ეს ერთი. მეორე საკითხი, ახლა ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ეს გვახასიათებს, მე მოგეხსენებათ ძალიან ხშირად, რომ ყოველთვის ვიღაცას უნდა დავაბრალოთ. ან სოფლიო ბანკს დავაბრალოთ, რა ისინი გთხოვენ, ან სავალუტო ფონდს რა ისინი გთხოვენ, ან ევროგაერთენ რა ისინი გთხოვენ. სინამდვილეში ეს ასე არ არის. არავინ არაფერს არ გთხოვს. ბუნებრივია, სავალუტო ფონდი ითხოვს შემდეგს, რომ თქვენ თუ ვალდებულებებს აიღებთ შეასრულეთ ხარჯების სახით. ის უნდა იყოს დაბალანსებული შემოსავლების სახითაც, მაგრამ თუ ჩვენ ვიძახით რომ ვალდებულებებს ავიღებთ, ვიდებით რომ იცით რა, აი ძალიან ბევრი ინვესტიციებს ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ და ამ დროს პენსიებს თავრობა პასუხისმგებლობას და მეორე მხარეს შემოსავლებს არ ვაჩვენებთ. ბუნებრივია იტყვის რომ კი, მაგრამ რატო არ აჩვენებთ? იმიტომ რომ იცი გვაქვს კონსტიტუციის შესაბამისად ვერ მოხდება ეს, მიხვდით? ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ეს მუხლი, რომელიც დევს კონსტიტუციაში, უზრუნველყოფს არა მხოლოდ ეკონომიკურ ზრდაზე ორიენტაციას, არამედ უზრუნველყოფს იმას, რომ მთავრობა იყოს უფრო დისციპლინირებული, მან უზრუნველყოს იმ მთავარი პირობების დაცვა და შესაბამისად ამ ჩარჩოებში და ამის მიხედვით იმოქმედოს. ძალიან დიდი მადლობა. ბოდიში დავამატებ მასტრიხტის ხელშეკრულება, რომელიც ევროგაერთიანებისთვის იქ არის მკაფიოდ ჩამოყალიბებული, მათ შორის მაგალითად ფისკალური წესები, რომ 3%-ს არ აღემატებოს დეფიციტი. როგორ თუ ევროპას გააჩნია ეს წესები, საქართველოსთვის რატომ არის მიუღებელი, ხო? მესმის. აბსოლუტურად ლოგიკური კითხვა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აქვე ვიტოვებ პირობას, რომ საპენსიო რეფორმის თემას, როდესაც დაუბრუნდება ანალიტიკა, თქვენ იქნებით ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა. ეს იყო ლექსო ალექსიშვილი, ეკონომიკური ზრდა იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა, რომელსაც რა თქმა უნდა ბევრი წახნაგი აქვს და რამდენიმე მათგან ჩვენს შევეხეთ ამ გადაცემაში. დღეს ამით უნდა დავასრულოთ. ფაქტია, მთავრობის პროგნოზით რომ გამართლდეს და საქართველოს ეკონომიკა 4%-ით რომ გაიზარდოს, ეს მაინც არ იქნება საკმარისი სწრაფი განვითარებისთვის. კითხვა, რომელიც გიადრჩება, გაუმჯობესებული გარე ფაქტორების პირობებში, რატომ არ აუმჯობესებენ საერთაშორისო ორგანიზაციები საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს შიდა ფაქტორებს ხომ არ მივადექით და ამ პირობებში მთავრობისთვის გადასახადების შეუზღუდავი უფლების გადაცემა ხომ არ გაზრდის წნეხ ჩვენზე, გადასახადების გადამხდელებზე და კერძო სექტორზე, ქვეყანაში მთავარ დამსაქმებელზე. აქვე შეგახსენებთ, რომ დღეს მოქმედი 94 მუხლის მიხედვით მთავრობას ისედაც შეუძლია ჩვენ და დაუკითხავთ გაზარდოს გადასახადები, ოღონდ მხოლოდ 3 წლით და ისე რომ ზღვრებში დაბრუნების გეგმა წინასწარ კონდეს შემუშავებული. მახსოვს პირველად ხელფასის ცნობის წარდგენა რომ მომთხოვეს რომელიღაც ორგანიზაციაში, რამ ხელშოკი მივიღე
და ჩემი ხელფასის 20% რომ დავუმატეს საკუთარ ჯიბეს. თქვენ ცადეთ და მე თქვით, ვინ უკეთ განკარგავს ამ ფულს, თქვენ თუ ჩინოვნიკი თქვენს